რისი დოლია 20 და 25-ის უმცირესი საერთო ჯერადი. ესე იგი, გვაქვს 30 და გვაქვს 25. ანუ ზოგ კარგი მეთოდი ამისთვის არის, მარტივ მომრავლებად დაშლა და ისე პოვნა პასუხისა. ამიტომ მოდი მივყვეთ სწორად მაგას. ესე იგი, 30 არის იგივე 3 * 10. 10 არის 2 * 5 და უკვე მორჩა. დავშალოთ მარტივ მომრავლებად. 3 * 2 * 5 არის 30. ახლა 25. 25 არის 5 და 5. 5 * 5 აი ორივე დავშალეთ მარტივ მომრავლებად. ანუ მოდი ახლა გადავწერ, თითეული რაs წარმოადგენს, ესე იგი გამოდის რომ 30 არის 2 ჯერ 3 ჯერ 5, ხოლო 25 არის 5 ჯერ 5. 5 ჯერ 5. მაშინ უმცირესი საერთო ჯერადი უმცირესი საერთო ჯერადი 30-სა და 25-ის 30 და 25. 25. Онда იყოს როგორი. Ну, моды это давицოთ მსჯელობა. А вычეთ 1-1 რიცხვი და ვიცით, რომ ამ რიცხვზე უნდა იყოს ფოდეს, ხო? Amitom 2-ჯერ, 3-ჯერ, 5-ზე უნდა იყოს ფოდეს. ლოგიკურია, 2-ჯერ, 3-ჯერ, 5-ზე უნდა იყოს ფოდეს. Amitomoverline вычეთ, оно 30-ზე უნდა იყოს ფოდეს. კარგი. Ахла, 25-ზე ხომ უნდა იყოს ფოდეს? 25-ზე რომ იყოს ფოდეს, უნდა იყოს ფოდეს 5-ჯერ 5-ზე. აი გამიჟირო ვიტახ ვიწერია მხოლოდ 1.5-იანი. ესე იგი, მოდი, მოდი ასე ვიზამ. ეს ეს იყოფა 30-ზე, ანუ ეს არის 30-ისთვის დაწერილი. ახლა 5 25-ზე რომ يقოფოდეს, ამ საბოლოო პასუხში უნდა შედიოდეს 5ჯერ 5, მაგრამ 1.5-იანი გვაქვს აქ. ამიტომ მოდი, ავდგეთ და კიდევ 1.5-იანი ჩავამართოთ. ესე იგი, ეს იქნება კიდევ 1.5-იანი. და მანქინ აი ეს ნაწილი უკვე გარანტიას გვაძრავს რომ 25 წლაც ეს რიცხვი გაიყოფა. ახლა თუ გინდა ნებისმიერი რაღაც ნებისმიერი ჯერადვი ყოთ, მაშინ აქ კიდე გამომრავლებს რა მე რა რიცხვებსაც გინდა იმაზე და ნებისმიერ უთვალო ჯერადს მოიფიქრეთ, მაგრამ აი უმცირესი უმცირესი საერთო ჯერადი ანუ აი მინიმალური ჯერად მინიმალური კომპონენტები რასაც გააჩნია იმისთვის რომ ორივეზე იყოს ყოფოთ ეს არის, ესე იგი 2 ჯერ 3 ჯერ 5 ჯერ 5 რაც არის რისიტოლი. 2 ჯერ 3 არის 6 65 არის 30 30 65 არის 140